მოგესალმებით, მეგობრებო და რა თქმა უნდა, რა მოხდება სინამდვილეში დღეს ითამაშებს საქართველოს ალბანეთი, ნუ ალბათ ბევრმა იცით, სტრიმი ქონდა კვირას, გავათენეთ და ზუსტად როგორ სტრიმი მორჩა, ეხლა დილის 8-ის ნახევარია, ნუ რა სასწაულ რაღაცას ვაკეთებ, მაგრამ მაინც ხოძევა რა. საქართველოსთვის მაინც გადავიღე პრედიქშენს, აბა რა. წავედით, მოკლედ, შემადგენლობა ასე და ამგვარად გამოიყურება: ხვიჩა, მიქაუტაძე, კიტეიშვილი, ჩაკვეთ, ზურიკო დავითაშვილი დავაყენე სინამდვილეში, იმიტომ რომ ქოჩორა არ იქნება. აგერ აი რეზერვებში გავუშვიდა, მოკლედ რა, წავედით და ნუ სამწუხაროდ წინა პრედიქშენი არ გამართლა, ნუ იმის წინაც ხო არ იმის წინა არა, ორი ვიდეოს უკან ჩეხეთის გამართლა 4-1 და ალბანეთთან პირიქით მოხდა, გონი წავაგე და ჩვენ მოვიგეთ კიდე კაი და მასეც უნდა მოხდეს რა. კაი, მოკლედ წავედით. ტი ბატონო, ნუ ნახევარ ფინალი, მაგრამ მაგაზე დიდი დატვირთვა იქნება დღეს. ოკეი. ჰუჰ. აბარა, წავედ. გადავუაროთ, ამათი არასწორი. ხვიჩა. რა თქმა უნდა, FC 25-ში უფრო გავს. ხო, ნუ ერთ სხვათა შორის 1-2 დაწერა, რატო არ თამაშობ FC 25-სო და რა ვიცი, არ არის იქ ჩვენი ნაკრები და იმიტომ თამაშობ 24-ში. ასე რომ ნუ არაა პრობლემა. ნუ სასიხარულო იქნებოდა, მაგრამ მან FC 25-ში კიდე ბევრი ნაკრები არ არის ისეთი, რომ რავი, გაგეცინებათ და კანადური კომპანია და კანადის ნაკრები არაა, ეხლა რა ვიცი, მართლა არ ვიცი რა ხდება. ასევე ბელგიის ნაკრებიც არ არის FC 25-ში და მოკლედ ეგეთი ამბებია. ალბანელები გვიტევენ სხვათაშორის სინამდვილეშიც. იქნება ძალიან დაძაბული მატჩი, ეხლა ბევრი დასვას კითხავს, რომ რა გონია, როგორ გონია, არ ვიცი, ეი მიჭირს პასუხის გაცემა. თან ქოჩორა არ ყავს და მამარდას ბწყინვალესები, ბრავო. მართლა მიჭირს პროგნოზი, რა თქმა უნდა, მინდა რომ მოიგონ, მაგრამ აი რა ვიცი, ცოტა არ იყოს და რა ვიცი, შეიძლება ისე მოიგონ რომ, მაგრამ რა ვიცი, ქოჩორა, რა ვიცი. კაი, დაწერეთ თქვენ რა გონიათ პრედიქშენები კომენტარებში და ასევე რა გონიათ. სისულელე, აი ხა სისულელე პენალტი დაიდო და იმედია სინამდვილეში სისულელე პენალტი არ დაიდება. ეს რა? კიტეიშვილი მირბის და უკომენტა. ნუ კაი, სისულელე პენალტი, ხა აბა. და იყოს მამარდა. არა. ოპა, გაგვიტან სამწუხაროდ, მართლა ესე არ იქნება სამწუხაროდ. საბედნიეროდ უпростоრით რა სამწუხარო. ხო, ნუ ორივე სიტყვა მართებული, ეხლა დავაკვირდი, ხო, 8 ნახევარია. 8 საათიანი სტრიმის შემდეგ აი ეს ვიდეო ჩავწერე ეგრევე სტრიმს მორჩი და თუ რამე ისეთი თქვი, იმედია მაპატიებთ. კაი. ხო, ასევე წინა ვიდეოსთვის დიდი მადლობა. ძალიან მიხარია, რომ ამ სტილის ვიდეობმა გაამართლა და აწირავი, სადაც იქნება ნაკრები გადავიღებ ხოლმე. მიქაუტაძე ჯორჯი, უნდა გაიტანო. უნდა გაიტანო დღეს. ალბანეთს უნდა გაუტანო, გენაცვალე, აბა რა. 1-1 ეს ერთი გვანახე რა. ო, აქ საერთოდ არ გავს და FC 25-ში მარკოელს გავს რა. მარკოელი მიყვარს ბომბარდირს გავს რა. უფ, კაი, 1-1 საინტერესოა. სინამდვილეში 1-1 თუ იქნება. ოკეი, ნუ ჯერ თამაში არ დამთავრებულა, მაგრამ. კაი. ხო, ასევე კიდევ ერთხელ, ნუ ბევრჯერ თქვი სტრიმზეც, რავი, ყველგან ვინც მიდიხართ სტადიონზე, გთხოვთ, ჩემი თხოვნა არის იქამდეც თქვი, სანამ ფეხბურთელები სიტყოდნენ, რომ არ დაუსტვინოთ რა მაგათ ჰიმზე. აი, მე დანარჩენი თამაშის დროს
მართლა ჯოჯოხეთი უნდა მოუწყოთ რა, იმიტომ რომ რა ვიცი რა ცოტა თავს გავიდნენ რა, ასე ვთქვა, ცოტა მსუბუქათრო ვთქვა თორე ისე. აბა ნახოთ ყვარა, ვაიმე რა ბურთია იყო ამის, არასწორი. Arda finesi ya, ak finesi bir gadis yudre FC uzda kuş. Aa o gat eha kayın, ne kud? Oha, ay es tamam bir sakat olas nakrebi ya. Xase Ukrayna stan tamashi, nu streami devs, şekizliyat. Bak ideya yu. Şekizliyat, ne kud? Çemim musa zreba, rogu radava peksire, veya visas gezare, polomde kureba an. Boloshi, gada ahuyet da, rogu şeva pase nakhet ra. Ხო, აკ კაი თამაში არის, კაი დაძაბული და გახსნილი თამაშიც იქნება, იმიტომ რომ ალბანეთს ჭირდება მოგება, ასევე ჩვენც მოგება. ი არ უნდა წაგვიგო უკრაინასთან რა, აი ფრე მაქსიმუმ, მინიმუმ. მაქსიმუმ მოგება რა თქმა უნდა. ფრე, და აი ფრე უნდა ყოფილიყო რა. ძალიან გასატეხი. არ გაგვიმართლა რა, ნუ სტადიონიც ხო ეგ პლუს. მაგრამ ეხა უკრაინელებისთვისაც ხო იყო სტადიონი ცუდი ხო? იავი აბა. კაი, აქ ეხა ალბანელები ამზადებენ შეტევას და სინამდვილეში გონია რომ ტვინს წაიღებენ რა. ხო, ტვინს წაღებაზე პირდაპირ ორი კაცი მახსენდება, სუდაკოვი. რა ვიცი, მუდრიკ, ესეთი მაგარი თუ ხარ, ითამაშე პრემიერ ლიგაში, იფრენ, იფრენ. Amaiz da mani çöntan gayi gizha tavir. Ay, komşu doba. Bu gavi get, ho, al, mesmis. Mesmis ro onda moi got, tore. Pristats, age bir şey mutluşu, so çarçe bu ne çgubş. Ekhla, iseti situaciya ayrı var, ha? Tak mertme arknes. Ozda metertmete çuti, Nikolos, ozda metertmete, okey. Otar Kitayishvili, kaya gvarebs ro ambos Mikautadze, au ver davtriavdi ra. Au didi svaoba FC 25-shi da 24 shoris, ekhla tan streamidan movdivar FC 25-dan da utsvates ro chavte did svaobas vkhedav ai amtsams. Nu mere ro art daisvenebt arame mere gaviqdeba ra gameplay, mara didi svaoba mozdraobebshi. Vayme ara, va para mamar, ta para, bravo magrad gadavrchi. Magrad gad, dagvetqo chvens kochoras danaklisi. Ah. Kochora didi zalaa ukve. Kochora didi zal, neta vis chasvaven, mekvabishvili, tken tkeniazit ratslulebs ganakhortsielebs vinisanioli shegzliat da tserot da kide mamarda. Bravo, bravo, magari sevi, oh, bravo. Uf, raburti ay o. Super sevi, ay hyper motion is. Vizual a bit. Oh, bir de güit eve. Bir de ya, nu mamarda. Amarda usasaulesia qara nakhot pasi o ra kargi Mikautadze ert ara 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 ayam shutkhovshi pasi agar unda gaaket a movtkhovdi ra pasi unda gameketebi adorcht nu pirvel taymi dasuda ert თავსი ფხანს მეორე ტაიმში იქნებ რა მეკნოთ ბაზარი არა. კაი, მეორე ტაიმი, აბა და მეორე ცვლილებები რა თქმა უნდა. მეორე ტაიმი. ვა, ეს ის არის თავსრული ფხანდა, ოკეი. ო, არა იმენა. О, сахипато сау, ძალიან сахипато ხო.
ნაკრებია სინამდვილეშიც და აქაც რა. აი. არა, არა, არანაირი არაფერი, აბა რა. შვენიერ, შვენიერ. შვენიერ. ო, ვეღარ ვარ თმებულს. კარგია, კაშია. ო. ეს ურიკო დავითაშვილია წავიდა. ო, იმედია. ხო, ქოჩორა მაგრად გავს FC25-ში. Ну кварац, мамарда, мамардас лицензия. Сахези აქვს лицензия. Таци ექნება და ექნება ლივერპულში ხო საერთოდ. Ხო, ბიჭო, мамарда. Эх, არ მითხრათ რომ კუთხურია. Ано, მეკარის анимация იყო, გაიწია და გაარტყა. Эс голი ხო თუ ასე? А, эс ხუჩას მოჭრი. კუთხურია. სასაცილოა, ჩემ ანიმაცია იყო უბრალოდ არანაირი სეივი და კუთხური. იმიტომ რომ მოხდა. ხდაობა. აუ, პენალტი არ დადო თუ ჩემი ძმა. ატანა, ატანა, აი რაღაც აქაც ატანა ჭირს, გველესიანი. კარგია წიტაიშვილი, აუპა, გენაცვალე, აუ საბერძნეთა რო სოლო რეიდი გააკეთა ერთიანი. კარგია დარტყი, დარტყი, დარტყი. კაი იყო რა. ო, კონტრშეტევა. კარგია. არა, ვერა, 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 ვერა. აი ჯებივით არის. იმედია სამწუ ო, იმედია არ იქნება. ესე სამწუხარო. ო, არადა რა მაგარი სეივი იყო. რა მაგარი სეივი. რა სეივი და აქ რავი, მეთქი ესეს თუ აიღო და რავი. Supermeni იქნებოდა. Ну, არის. აუ, ნახე რა უქნა მამარდას, რა უქნა. მე ბუცებიჩი ახთა წაარტყა. ჯარი მარე. კაი, ну, ის უნდა გაგვეტანა, არ გავიდა გაგვიტანეს რა. კაი, აბა შევეცდები რომ რაღაცა ვქნა, გადავარჩინო აქ. გადავარჩინო ჩემი ნაკრები. ოპა, კარგია ხვიჩა! ბუდუს როა, ну, амбот გამოიყვანე, გამოიყვანეო. ა, გამოიყვა. სადა? ბუდუ, ბუდუ. აუ, ლობჟანაც უნდა გამოიყვანო, მაგრამ ვის მაგიურად არ ვიცი. მოდი იყოს ჩაკვის მაგრამ. იფრენს რა. სხვა კიტეიშვილი, ყვე. მეკვაბიშვილი, კიტეიშვილი. ამ გონი კიტეიშვილიც არ იქნება ტრავმა, აქ არ ვიცი. 1 2 ხო. აუ, გასატანი იყო რა. აბა! კიდე, ნახე დაიჭირა. გააგდო და დაიჭირა. სტრაკოშა, შეტრაკოშა. სტრაკოშა, ტრაკოშა, ოკეი. ბლაჩი. ვინო? ოკეი. მანაი. კარგია, კარგია, მშვენიერია. აბა წადი, წადი, აუ ეს რა პასი მის? რა რატო გააკეთა, არ ვიცი. ბუდუ, ბუდუ, გოლი გვინდა, აბა რა. ო, დრო უკვე იწურება, თითქმის 75 წუთი. ბუდუ. აუ რა ნელია. აუ რავი, ბუდუს გამოყვანა. ნუ სამწუხაროდ ხა. აი მენა შევ ლელოს დადება გინდოდა თუ რა იყო? აუ რა შეჭრის?
Uuu! Ես ու գծուդի ա Արա ես սինանդուլեշի արունդա մողթի Սամիտ հերթի Անու հատ չվեն վերվիտանդ արգադիս ես են իտանդ Արա իմենդի ա ես է արմողթե բոտ Այկ այկ Ոկեի Արա ես է թրան էր ամողթես արույցիս կավ գիշտ է մջ Ara. Oh, Rastaprina. Արգիյա, կաց ավիդը, կոնտրատակա խիճազ է, ավարա, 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 խիճակ վարացխելի է, կենացա, խով, ունդակ շենց ունդակ այիտան, ավարա, որից սամի, մագրամ արգված խովսեք, Արգված խոպս, արա իս պիրվելի պենալտի եխա եկ սիսուլել էի ոզան է, գիտեի շուլի ավի ես, ապրինդաս ավիտա, սիսուլել էի որա, շենի էրի է, բրավո, կարաս, բրավո, այմ է դիակ հայիտան ստղես, կայ, աբա հա, իկնը շեվեց Հավի ապա շեվեց տեպ, թելի ձալիպիտ շեվեց տեպ իրա, առա, առա, կարգի իխո, կարգի իխո, մարա բոլում դեմ էր ծավորդ, առա, միդի, ունդա մող պարո, ունդա մող պարո, այկ, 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 ծատ, կարգի իխո, բոլում դեմ, առա, Մամարդ գելիխը Նու սանցուխարով ծավակ էտ մար էխա, իս պենալտի էխա մոդի իխո սիսուլել էր ադա Հորա Հավի, դաց էր էտ սինանդույլ է շիր ագոնի ատ Իդ է կոչորաս մագույոտ վիստաղ են էբ է նեգիս դամից էրետ կոմենտար էպշի, ծինազեց կոտա կոմենտարից ավիկ իտխե մադլոբա կոյլաս, կիտխուլով խոմիր ացմոնդը կոմենտար էպս, դար ավի Սակարտոլոս նակրեպս ուսուրվ Հո, դավասուլոտ ուկ է, չէ մի, այս արա, այս ալբանետիս դիտտացեր արա, խոմ, նու այս է ջոբի արա, հորա դագեր շիտով է բիտ, ծավալ դավիձի նեպտա, ռատքմա ունդա, մեր է ուկ է ստրեմզ է, դղես իծխեպա, ղամիս ուասած է, Դա ախլովի թերի թխութմենց ու տադրի դավից ուտրամոք էտ կոցնիտ գեղխովիտ ռոյպիտ տա սակրթորուս նակվեպս արմատելում է, ապա առա գենացուալիտ, արդագավից է դահալայքիտ գամոյից էր է զարիզգիլակիտ, ասև բեորիմ ծերթրո գատամաշ